მოკლედ ჩვენ გვინდა ახლა რომ ფოტო background ფოტო შემოვიტანოთ რა, თან ორი ცალი, არა ერთი, არამედ ორი. აი როგორც პირველ რიგში მაგისთვის გვჭირდება background ფერის მიცემა, ხო იცი? ანუ background colors რო აძლევ, როგორც აძლევ რა. Ანუ CSS-ში გადადი, თუ ცალკე გაქვს CSS-ი და immediate ცალკე გაქვს, style CSS-ი რო გაქვს. Ak jobia amis keteba sabalo jamshi inline style etats sheizleba chavtserot magram nu zantsvaleba da ak avirchet badis nakhe magla satats gekneba isedats ai tsareeli ro meshte khazi zustat man dadaki da dazere background ubralot da daakvidi reps amoqris aba tsai kitkhre pirveli sami nakhe color image positioning. Кай, агар გინდა. Ანუ მანდ და რადასკენ გამოიწერა იმიჯის შეტანა რაღაცნაირად შეიძლება რა. რახან გეუბნება background image-იო. ესე იგი აქვს. Кай, დავაწექით მაგას. ჩამოდება მანდ რა რეიბი ჩანს კიდე იქნებ რაღაცებს თვითონაც ყარნახობს. მოკლედ აქ ხო, არ დავაწო ჯერ ბევრი რაღაცა აქ რა და ეხა დამაბნეველი, აი მაგალა იმიჯი წერია თვითონ, აქ დაბლა URL-ი წერია, ესე ესე და ეხა ლოგიკურად რომ წავიდეთ, რაღაცა იმიჯი წერია და გონია, არ დააწო ჯერ, გონია რომ რაღაცა უფრო ეს არის, მაგრამ ჩვენ ხო ეს ლინკად უნდა შემოვიტანოთ საბოლოო ჯამში, ანუ ის უნდა მივითითოთ ლინკი, რომელ ფოლდერშიც არის რა. ეგ უკვე ლინკი გამოდის წერტილ დახლი ხაზს და რაღაც. და ამ შემთხვევაში ვირჩევთ URL-ს, აირჩიე აბლარვა URL-ი ეგრე. და ეხლა აქ ესეთი სინტაქსი აქვს, ამას ბრჭყალებს ვაკეთებთ შიგნით. და წერტილი დახლი ხაზს და ვუთითებთ ფოტოს მისამართს. აი პირდაპირ ამოგვიგდონა ხე? წერტილი დახლი ხაზზე რომ დავწერეთ რაღაცები ამოგვიგდო. ეს თუ დესკტოპს აკეთებ, დესკტოპი აირჩი, იმიტომ რომ ჯერ მობაილზე არ გადასულხა. კაი, მოდი დავასეივოთ და შენკოდ შევხედოთ ეს ფიგმა გაჩნდა. აი გათიშე და აი დროე რა მოხდა რა? რამე დაემატა, არ დაემატა, გაადიდე ინსპექტი გათიშე, ისე შეხედე. Google გაადიდე ცოტა ხანი და რაღაცა არაფერი არ აჩანს, ხო? არა, არ აჩანს. კაი, ეხლა რატო არ აჩანს რომ გავიგოთ? პირველ რიგში, ესე background image-ს რო დავაყენებთ, background color-იც გვაქვს მითითებული. ერთი წამი ეგ ისქენი და კომენტარი ერთი წამით background color. ნახე, უკვე ჩანს რაღაცა, ხო? ეს არის ის ფოტო არის იდეაში. Background color-ი მაქვს არასწორად აღებული ამ შემთხვევაში, მგონი. აბა გადადე ერთ წამ ჯერ დიზაინ შევხედოთ. მანდ არ ყოფილა ის, რა ქვია. ხო, არასწორად მე მგონი შენ მაგლითა ფერი ქონდა ისედაც აღებული და მაგლითა რომ მუქი იყო ეგ background image-ის მუქი ჩაჯდა და ნუ მოკლედ ისე გამოვიდა რომ აღარ ეტყობოდა თორე წეღან უნდა ყოფილიყო აბა ეგ ნახე ერთამე. კაი, დაასეივე. ხო, ია, თეთრია. ხო, დაასეივე ეგ ახლა შენ. აი, გამოდი ეგ არასწორი ფერი ეს. ანუ ვალერ ბოდიში აქ ხო background-ი ფიტილა ჩაერთოს და გამოაყანა. ხო, მანდამდეც მივალთ, უბრალოდ ჯერ ფერი გაარკვიოს რომელია. მოკლედ ფერი რომ მეეცი შენ დიზაინი ნახე. კაი, ეხლა არის უკვე ის ფერია რაც უნდა კონდეს, უბრალოდ ფოტო რო დაიდო, ფოტო პატარა როა რა, ანუ ბადიზე ბევრჯელეტევა და ადგა და მეორდება, რამდენჯერაც ჩანს იმდენჯერ გამოდის რა, ანუ ერთხელ კარგად გამოჩნდა, მეორედ კარგად გამოჩნდა, მესამედ იმდენად აღარ გამოჩნდა, უბრალოდ მოიკროპა. ჩვენ ესე არ გვინდა. ეხლა ჩვენ გვინდა რომ ერთხელ კონდეს ეს ფოტო და რა ზომაც არის იმ ზომაც, ის ზომა იყოს. ეხლა იქ მაგლა რო დაწერე მეშვიდე ხაზის მერე გააგრძელე, ჩამოდი რა იქ და ან გინდაც ეგრე. ნუ ერთად ჯობია ხო? ხო. Background repeat დაწერე, background. ნახე repeat-საც გთავაზობს. Background repeat. ეხა მივუთებ no repeat, რომ არ გაიმეორო, ანუ ეს რო გამოურიცხოთ, რომ აი ესე ბევრჯერ ჩანდეს რა, ეგ რო არ გვინდა no repeat და ასევე, აი უკვე გამოვიდა ის, რაც შენ გინდოდა. აა. ანუ body style-ში ხდება background-ის ამბები. აა მეორე ვარიანტი არის, რომ შეგიძლია რაღაცა დივი ჩასვა ბოდიში რა, დაბლა იქით რაღაცა, შიგნით ერთი დივი ჩასვა და ნუ მოკლედ იქ რაღაცები ისე რომ ანუ ეს 100% იყოს, ის იყოს, ეს იყოს და პოზიშენ აბსოლუტით დასვა ისე რომ რაღაცებს
უკრიდან ამოუფარო მე დანარჩენეს პოზიშენ ისე აბსოლუტები და ზე ინდექსები და ნუ მოკლედ მთელი ამ ზე ინდექსი ხო რა ახსენე ზე ინდექსი არის რაღაცა ელემენტის წირო რაღაცა ელემენტი კიდე გამოაჩინო აი მაგას აკეთებ ზე ინდექსით რა ეუბნები რომ ზე ინდექსი რომელსაც პრომეტი აქვს აი ეს იყოს წინ რომელსაც ნაკლები აქვს ის უკან თუ მესამე არის კიდე იმას უფრო ნაკლები ის ამ ორის უკან და აი ეგეთი რაღაცა ზე ინდექსი მაგაზეც მივალთ და ეხლა ამ შემთხვევაში ჩვენ უბრალოდ გვინდოდა ბექგრაუნდ ფოტო რომელიც თვითონ CSS-იდანვე ჩავსვით და background აი ეს როგორც არის სინტაქსი background.img URL-ი მიუთითეთ იქვე ბჭყალებში დავწერეთ წერტილი დახრილი ხაზი და ფოტოს მისამართი და ერთი მთავარი რაც გჭირდება ხოლმე ამ შემთხვევაში დავწერეთ background repeat-ი. ამას კიდე ბევრი რაღაცა აქვს. ეხლა აი მაგალითად მანდ enters დააწექი და ჩამოდი მაგალითად background ის დაწერა ქვია size-ი. კი, ეგ რა ერთში და რავი, ან კონტეინერი, ან აი ისრით ჩამოუყევი რა დაბლა და ნახავ რა სწოვებები აქვს მაგას. ნელა აი მაღლა ადის სულ და კონტეინერ რაღაცა რო არის იქ. ნელა ერთით, კიდე ერთით ქავერ. ხო, კა ნუ ეს ისეთი ზომა რო პირდაპირ ისე ჯდება რა. რაღაცა თუ მაგალითად პატარა იყო ფოტო და ბოლომდე არ ჯდებოდა ქოვერზე ჩამოიყვან მერე background size covers დააწევი, აი უხარისხო იქნება, მაგრამ გაიშლება მთლიანად და აი ესეთი რაღაცები კონტეინი აი მთლიანად მოიცავს ეგაც და შეიძლება შენ ახლა აქ ვაფშე 50% მიუთითო და ნახევარი გამოჩდება, აბა დაწერე 50% რაღაც. აი ხა იდეაში არ გჭირდება, მაგრამ რო ვიცოდეთ რა. აი ნახე, რაღაცა ნახევარი გამოვიდა. შეიძლება ან ამას კიდე როგორ აქვს, თი ორი პარამეტრი აქვს. background size პირველი არის ვიდსი, ანუ სიგანე, მეორე არის სიმაღლე. ეხლა შეგიძლია შენ დაუწერო 100% ისაც და 100% ისაც, ანუ. ну да, ასევე როგორი რაღაც გამოვა. აი ნახე, აი ეს ფოტო რო არ შეესაბამება ზომებს, ну მაქსიმალურად გაგიწელა რა. просто უშნოა, მაგრამ რეალურად საქმე გააკეთა, როგორც ჩვენ უთხარი რა. აი ეგეთი ტიპია რა, რასაც მიყვება და სიმაღლეც ადამიანს ეყოფა და სიგანეც ეგეთია. თუ ეხა პირველს მაგალითად 100% დაუწერ, ანუ სიგანეს ეტყვი რომ 100% იყო, მეორეს 50% რაღაც შუაზე გაჩერდება. აი ჩამოვა და შუაზე გაჩერდება. დაახლოებით ისედაც ეგრე არის რა, როგორც ეგრე ის ნახევარი იქნება სიგანეშიც და ისეც ნახევარი იქნება რა. ну მოკლედ ეხა ამ შემთხვევაში არ დაგჭირდა, მაგრამ სხვა შემთხვევებში ძირითადად დაგჭირდება background size-ებთან მუშაობას და კიდე აქვს პოზიცია. background size დააწექი ისევ და 50% დაწერე. ან 100% დაწერე, 100% დაწერე. 100% იყოს და ესეთი თემაა, რომ არ გვინდა, რომ ის მაღლა იყოს და გვინდა დაბლა იყოს. ეს პირიქით, ეს მუქი იყოს დაბლა მხარეს. დაწერე background-ი და კიდე აი მანდ რასაც გთავაზობს. მაგალითად აი position-ი არის რა, ნახე. მაგის მაღლა background ეს არის კონკრეტულად x-ი ღერძი და y-ი დაბლა რო ჩანს, მაგრამ ეს არის ორივე ერთში შეიძლება დაწერო რა. მაგალითად დაწერე მანდ top bottom დაწერე, ანუ დაბლა იყოს რა, უთხრათ bottom, აბა და ასევე ერთ წამი შეიძლება ამას კიდე სხვა პარამეტრიც უნდოდეს, ხო? არა. ნუ აი ესე გამოვიდა, რომ აი ესე უთხარით ჩვენ ამას, რომ bottom-ის background image body-ს მიმართულებით დაბლა მხარეს დაჯდეს. აი ესეთი რაღაცა უთხარით ახლა. სავარაუდოდ ამას ექნება რევერსიც ექნება. მაგალითად გვინდა რომ ეხა ეს ფოტო ამოვატრიალოთ რა. აბა არ არის ეგრე არა. აბა ჩამოდი background დაწერე და თუ მანდვე ექნება ეგეთი რაღაც. ჩამოუყევი ისრით. არ არის ეხლა ქარჩან საბოლოო ჯამში შესაძლებელი იქნება. მაგრამ ეგ მე რე გავაკეთოთ. და მაგალითად დაგჭირდა რა ამოვატრიალოთ. როგორ? ჩანს მაგრამ ძალიან ცუდად არის ამოტრიალებული. გაყოსავით ეკრანი რა. ხო, არა, ამოტრიალებული არ არის. თვითონ ეგეთი წყობა. თვითონ ეგეთი წყობა აქვს. იცი რა ქენი? background rotate transform დაწერე transform-ი. transform შედი მანდ და rotate დაწერე, აბა ეგეთი რაღაც. შედი და 90 დეგ დაწერე, 90 დეგ. ანუ დეგრი. რაცა იქ ხო არა მოატრიალებს, აბა და ასევე. აა ეს თვითონ ის ამოტრიალდა. ნუ ამის მუღამიც ხო გაიგე? ანუ ეს რახან ბადიზე უთხარით. მთლიანი კონტენტი ამოტრიალდა, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ უთხარით, რომ 90 გრადუსით ამოტრიალდიო. თუ ეტყოდით 180 ვაფშე თავდაყირა დადგება. რავი, რაღაც მომენტში შეიძლება ესაც დაგჭირდეს სადღაც რა და ნუ ტრანსფორმის თემაც იცოდე.
1980 დაწერ, ეხლა სულ ამოტრიალდება და ისე იქნება. ნახე? ესეთი, რავი, ხო შეიძლება რაღაცაში დაგჭირდეს, ეხლა ამ შემთხვევაში არა, მაგრამ რავი, რაღაცა ის იყოს თასკი, რომ გჭირდება ამოტრიალებული ფოტო. ეხლა თვითონ ფოტო რო იყოს ეს, უბრალოდ ფოტო რა, ამოვატრიალებთ ეგრევე. მოიცა ერთ წამი. Background. ერთ წამი თვითონაც ნახო. Image rotate. CSS. რაღაცა მგონია რომ შეულებრივად შეიძლება transform rotate არის კი ბატონო, მაგრამ transform rotate არ გვინდა. Repeat 0 0 repeat rotate. ა იმით უნდა დავსვათ რა ქვია, position absolute-ები და რაღაც უნდა ვიჩალიჩოთ და საბოლოო ჯამში გავაკეთეთ, მაგრამ არ გვიღირს ახლა, არ გვინდა. კაი, მოკლედ ამის მუღამი გავიგეთ background image-ი როგორ შეიძლება დაჯდეს CSS-ით. ბადის მიმა ბადისთვის რა და ყველაფრის background-იც ეს იქნება. ჩვენ კიდე რა შეგვიძლია, იცი, ეხლა ამ დავალებას არ ჭირდება, მაგრამ ერთ-ერთი დავალება, მაშინ რო გიხსნიდი თუ გახსოვს ერეკლე, ორი ცალი მრგვალი ოვალი რო იყო რა, ორი ცალი, ერთი მაღლა მარცხნივ ჯდება, მეორე მარჯვნივ დაბლა. აი მაგ შემთხვევაში შეგვიძლია ორი ცალის დამატება ზუსტად ესე რა, ეხლა როგორც აქ წერია URL-ი და ფრჩხილებში არის რაღაცა, მე ძიმეს დაუსვავდით, აბა იქ გადი, მეშვიდე ხაზე ბოლოში გადი, მან ძიმე დასვი და ისევე გადაწერი URL-ი. URL. ხო, აი ნახე, უკვე გაძლევს საშუალებას რა, კიდე რაღაც სხვა, გინდა იგივე ფოტო ჩასვი, რაღაცა გავტესტოთ რა, მე ამოიღებ და იქნებ. გინდა სულ დააკოპირებ. აქ არ გამოჩდება მგონი, იმიტომ რომ იგივე პოზიციაზე დაჯდება ალბათ. მე რა ბათომს მივუთითებ background position-ს დავაწვევი და ბათომს და ორი ცალი გვექნებოდა. და ასეივე მთავარია. ოღონდ ნახე როგორ არის, იქ როგორ წერია no repeat background no repeat რო არის. ჩამოდი. იქ მძიმე და არა, მძიმე დასვი და კიდე no repeat დაუწერე. ეგრე, ანუ ორი ცალი ფოტო რო გვაქვს, უკვე ორი პარამეტრი ჭირდება. და ეხლა background position-ი დაწერე და bottom წეღა როგორც თქვით, რომ ერთ ცალი იყოს რაღაცა დაბლა. Bottom. მაგრამ ეხლა უყურე, აქ რა ქნა, იცი? ორივე დაბლა წამოიღო. ეხლა გამოტოვე და ტოპი დაწერე მეორე. გამოტოვე, არა, ძიმე არ უნდა. ან შეიძლება ეგრეც ქნას, მაგრამ ისეც აღიქოს. ეხლა მეგონი ორივე მაღლა ავიდა. თუ როგორ არის? ხო. ამ ძიმე დაწერე, აბა ძიმე დაწერე და ისე გამოდო. აი ეს არის, ხო. ანუ პირველ ფოტოს, პირველ background ფოტოს უთხარით, რომ შენ დაბლა იყავიო, ეხლა რეალურად პირველი არის დაბლა, იმიტომ რომ პირველი ბოთომ გვიწერია. და მეორე ფოტო ბოლოს რო დავამატეთ, მაგას უთხარით, რომ ტოპი იყავიო და ნუ საბოლოო ჯამში ისე გამოვიდა, რომ ორი ფოტო გვაქვს და background position-ებით ისქენით რა. დავაკვალიერეთ, ერთი დაბლა დავსვით და ერთი მაღლა დავსვით. აი ესეთი მარტივი რაღაცა background image-ების კონტროლი რა. ეხლა მან შენ შეგიძლია კიდე კონკრეტულად დაუწერო, აი იქნებ ზუსტად დაბლა არ გინდა და რაღაცა კონკრეტული ფიქსელებით გინდა და bottom-ს რო დაწერ, bottom-ის მერე მძიმემდე რო გამოტოვებ და დაწერ მაგალითად 100 ფიქსელი რაღაცა, ან 10% დაბლიდან 10%, ან დაბლიდან 100 ფიქსელი, ან რაღაცა ეგრე აიღებს და ეგრე დაგისოს რა. 10% დაწერება. და იმასაც რაღაცა გაუწერე. ანუ ტოპსაც რაღაცა უთხარი და ტოპ შენც რაღაცა 10% რაღაცა. აა თითქოს რაღაცა რეაქცია რა აქვს. შეიძლება ორი პარამეტრი ხوار უნდა, ანუ 10% და კიდე 10%-ის დაუწერე აბა ერთ წამი. ან შეიძლება პროცენტებზე არ შვება, მაგრამ პროცენტებიც მახსოვს. დოლარებიც. მეორე ვაფშე გაქრა. ა შეიძლება დაბლიდან ხო არ წავიდა. Ну, მოკლედ საბოლოო ჯამში ამის კონტროლი შეიძლება რა, ვეუბნებით რა რა ადგილზე იყოსო და მერე იქნება ისეთი დავალება, სადაც ესე ინდა გჭირდება ზუსტად. შეიძლება როგორ არის, იცი, ბოთომი და ტოპის და კონკრეტება აღარ უნდა და პირდაპირ დაწერო, ანუ ეგენი წაუშალე და ისედაც მიხვდება, რომ პირველი უბრალოდ ტოპი იქნება და მეორე ბოთომი ან რაღაცა ეგეთი რა. აბა დაუწერე 1-10%. გამოტოვე მეორე 10%.
ჩამოიწია COVID-ი ხო? ხო, ცოტა ჩამოიწია. Ну, ეგეთი რაღაცა ის მეორე პირიქით მაღლა იწია, მინუს რო დაუწერო ეგ არის, ხო. კაი, ну, მოკლედ ეგ შეიძლება მაგის კონტროლი და ასევე ამას აქვს ბექგრაუნდი, ის რა ქვია, ბექგრაუნდ საიზი აქვს კიდე, ეგ იცი აშალი არ გინდა და ბექგრაუნდ საიზი დაწერე. ეგ თუ მე მგონი არ განგვიხილია, ხო, საიზი. და აა ხო ხო ქოვერი და ისრე. კი ბატონო, მანდაც რა როგორ თქვი წეღან ორი პარამეტრი აქვს. პირველს რასაც დაუწერთ სიგანია, მეორეს სიმახლე. კი ბატონო, ეს არის. აა ბენისიკები ამის დაფარეთ და მე თუ რაღაცა არის, კიდე ისეთი იყო. მან შეიძლება ამაზე სამი ფოტოც ჩასვა, ოთხი შეიძლება ჩასვა და მაგალითად ერთს უთხრა რომ შენ ტოპი იყავი ლეფთი, მეორეს უთხრათ ტოპი იყავი რაითი. მესამეს უთხრათ მაგალითად ბოთომ ლეფთი და მეოთხეს ბოთომ რაითი, ანუ და ყველას ესე დავაკავებთ და ანუ ერთს მარცხენა მაღლა კუთხეში დავსვათ, მეორეს მარჯვნივ, მესამეს დაბლა მარცხნივ და მეოთხეს რავი მარჯვნივ. ეგეთი კონტროლი შეგვიძლია ამაზე გავუკეთოთ რა. აჰა, გასაგებია. ისე რა შეიძლება და ამაზე გვეთქვა რა. ბატონო. ძალიან კარგი. მადლობა დიდი. არაფერს გაიხარე. კიდემ კითხეთ თუ რამეა?